ესე იგი ბატონო რა ხდება ისე ახალგაზრდებთან გვაქვს რამე ხელშეწყობა ახალგაზრდების პროგრამები რაღაცა ეს. თქვენი თარტაბა? ჩვენ ძალიან აქტიური ბავშვები ვართ. ჩვენ გვაქვს შექმნილი ლიდერთა კლუბი. ეს სამეგრელოს ემოშნალიტის მასშტაბით არის. მთელს რეგიონს მოიცავს. კი, რეგიონს მოიცავს და არ მხოლოდ ზუგდიდი არა. გაერთიანებულები ვართ ბავშვები. მე თვითონ ამერიკული გამოცდილებით ჩამოვედი ხან წერილზასი და ნუ ის პრობლემა რასაც მე ვხედავ ეხლა მეორე კვირა რაც აქ ვარ და ამ საქმიანობაში აქტიურად ჩავერთე და ეს არის რომ აი სპორტის სასა და მე ვისურვებდი და რა ვიცი ალბათ ყველა დამეთანხმება ზოგიერთი რომ უნდა იყოს ისეთი ტიპის აღჭურვილობა და ესეთი ფასილიტაციური მოწყობა ამ შენობისა რომ იყოს არა მარტო სპორტული დატვირთვის არამედ გამაჯანსაღებელ ცენტრი. კარგი, მაშინ ესე იგი ბატონ გუბერნატორის იდეა იყო და მე მინდა გითხრათ ეხლა რომ აქ ჩვენ გვინდა რომ ზუგდიდში ავაშენოთ სპორტული კომპლექსი, მულტიფუნქციური კომპლექსი. ეს იყო აი გუბერნატორის ესე იგი იდეა იყო და შემდეგ მე ვუთხარი რომ ამაზე დავიწყოთ მუშაობა და პროექტირება feasibility დამთავრებულია და ჩვენ წელს რომ დავასრულოთ პროექტირება მომწეს დავიწყოთ feasibility დამთავრებული. ეს ხება ძალიან კარგი ადგილი ახალგაზრდებისთვის. არიან დასაქმებული სტუდენტები, მაგრამ იყო რაღაც 1200 ვაკანსია და მოირჩიეს 56 სტუდენტი. და უფრო დასაქმება რო იყო სტუდენტებისთვის, ანუ სტუდენტები ბევრი ვართ და რაღაც ერთი დასაქმება და რაღაც ადგილები ბევრი არ გვაქვს. შემუშავოთ რა. აი ქალაქის მედიასთან ერთად რაღაც პროგრამები დამუშავოთ რა რეგიონისთვის და მაქსიმალური ჩართულობა რო უზრუნველყოთ სტუდენტების რა. ხო? დროებით სამთვიანები, ორთვიანი სამთვიანები. კი, ყველგან პრობლემაა, ყველგან ეს პრობლემაა. გამოცდილებასით ხო, მაგრამ თავიდან ხო სადღაც უნდა რომ დაიწყოთ რომ მე ის. ახლა ვენდის შენებლობა დაიწყება, იქ დასაქმდება ახალგაზრდები კიდე დანკი დონასის იქაც დასაქმდება, სტაჟირება და დასაქმების იმაშიც ყველგან გამოცდილებას ეთხოვა და გამოცდილება საერთოდ შევიძინოთ თუ არ დასაქმდეს სადღაც. კარგი, რაღაც პროგრამები უნდა დავუმუშავოთ მაშინ რა. დემას მე ვთქვი რომ ზაფხულში რო იქნება რაღაც პროგრამები შევმუშავოთ, ახალგაზრდების ჩართულობა, რაღაც აქტივობა, პროგრამები მოვიფიქროთ და ერთად დავждები შემდეგ რაღაც ჩართულობა ექნება. თქვენ ეს სტუდენტები ხართ? ხო. პირველი კურსი? არა, მესამე. მესამე. რაზე სწავლობთ? ბიზნესის ადმინისტრირება.